სულ სოფელში შეიძლება 3-4 უმაღლეს დამთავრებული ბავშვი ყავდეს. 160 კომლივ ცხოვრობთ. საბაზო 9 კლასია ჩვენთან. სკოლაში რომ ამთავრებენ, მე ბავშვები რჩებიან სოფელში, იმიტომ რომ მშობლები არ უშვებენ. ისე მანქანები ემსახურებიან სოფელს, მაგრამ არ უშვებენ მშობლები და აი ძალიან დიდი პრობლემა ჩვენთვის ეს, რომ სკოლა არა სრული. მე მყავს 4 შვილი, რომელიც დადის ამჟამად იდლიანის საჯარო სკოლაში, ერთ-ერთი არის მათგანი მე-9 კლასელი, რომელსაც ნამდვილად გჭირდება საშუალო მესამე საფეხურის გახსნა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი მანძილით გავლაუწევთ ბავშვებს აქედან ხაიშამდე. 12 კილო, 13 კილომეტრი არის იქით, 66 კილომეტრი გამოდის ერთმეორეში, რა იქით-აქით. სამთარი არის ესეთი, უხეში. 2-3 მეტრო და 4 მეტრო თოვლში შობელი ბავშვს ვერ გაუშვებს. აი ზვავები იცის, ჩამონაცვალია, რაღაცა სამოშლა იცის და ამიტომ ვერ ვახერხებთ. ეგ საშუალებაც არ არის. ახლა ტრანსპორტირება ხდება ზოგჯერ თვეში 10 დღეა ის გზა დაკეტილია. მე მაგალითად თუ გავაგრძელებ იმას, რომ მე 10 კლასი, მაშინ იძულებული ვარ ხაიში ადგილობრივად ავიღო ერთი ოთახი, გადავიდე ჩემი შვილებით და იქ გავაგრძელებინო სწავლა, იმიტომ რომ იქიდან ეს მანძილი აქამდე საკმაოდ დამღლელია ბავშვებისთვის და ისე ვერ ისწავლიან, როგორც საჭიროა და როგორც საჭიროება მოითხოვს. მე ესე ვთვლი და ვხედავ. დაუშვათ 9 საათზე სახლიდან გავიდეს დილით, საღამოს 5 საათზე, სახლში 6-ზე, სახლში მოვიდეს იმის შემდეგ რა ისწავლის ეს ბავშვი. მინდოდა რომ რომელიმე ბავშვი მაინც ყოფილიყო, ორი შვილიდან ერთი მაინც განათლებული ყოფილიყო და მიუხედავად ამისა გავუშვი და მეორე ვერ გავუშვი, იმიტომ რომ არ იყო ესეთი პირობები და აქ რო ყოფილიყო მაგალითად ჩვენ სოფელში ეს რასაც ქვია საშუალო ორივეს გავშვებდი და დიდი სურვილი მეც და მთელ სოფელს რომ აქ იყოს საშუალო სკოლა რომ ბავშვებმა იარონ აქ. უამრავი ბავშვი არის რომლებმაც არ მიიღეს განათლება და დარჩნენ სოფელში და კარგი იქნება თუ გაიხსნება და მომავალიც კარგი გვექნება თვითონ ჩვენთაგანს. კლასში ვიყავით 8 ბავშვი. სხვებმაც არ გააგრძელეს სკოლა, იმიტომ რომ არ იყო საშუალება. ზოგი თბილისში წავიდა მაგალითად სასწავლებლად და სხვაგან არ გაუგრძელებია, ნუ ხაიშის გულისხმობ. აი ხლა ამ წუთში ჩვენ სოფელში ყავს 11 ბავშვი, რომელსაც სკოლა გაგრძელებული არა აქვს და არის სახლებში ფაქტიურად. ეს ახალგაზრდა თაობა. წელსაც ყავს მე-9 კლასელები, რომლებიც ვიცი რომ აღარ გაუშვებენ მშობლები და იქნებიან ისევ სოფელში. ამისთვის არის აუცილებელი ჩვენთვის სკოლის გახსნა, ანუ მესამე საფეხური. ბავშვის წარმატებით და სკოლით და სწავლით თუ არ დაინტერესე ატესტატი თუ არ მიღო, მაგი ადრე და ოჯახის შექმნას იწვევს, წაურმატებლობას, ვერაფერში ვერ წარმატებას ხედავენ, მერე ოჯახი ადრე იტვირთება და მომავალი თაობა ამით ჩვენ სოფელში ძალიან უკან მიდის. ამიტომაც ვითხოვთ მე-12-ს გახსნას და საშუალოს გახსნას, რომ გჭირდება. ეს არის ისევე აუცილებელი, როგორც წყალი წყუროდეს ადამიანს. თაობები ჩაიხშო, წლების მანძილზე ვიბრძვით ამისთვის და ვერ მივახციეთ. ყოველ წელს მიდის ამაზე ამ თემაზე საუბარი. ყოველ წელს რომ იქნება დაპირება და ისე რჩება რა, დაგჭირდებიან და მე ისე რჩება.